აუცილებლად უნდა გკითხოთ დღეს მომხდარ არასასიამოვნო ფაქტზე, როდესაც ჟურნალისტებს ეჩხუბეთ, მათ უთხარით, რომ ტვინი უნდა გაანძრიონ, უნდა გადაახვიონ, უნდა მოისმინონ თქვენი ინტერვიუები. მაშინ, როდესაც თქვენი საპრეზიდენტო კანდიდატი ბრძანდებით, რომელმაც ერთი განცხადების გამო რამდენიმე განმარტება გააკეთა და ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია ამანდა. მინიმუმ უხერხულობა არ შეგიქმნათ, როდესაც ჟურნალისტებს ამას ეუბნებოდით? არა, ხა ცოტა ხუმრობა ზოგჯერ შეიძლება. არ ვიყო ძალიან სერიოზულები სულმოდად. ანუ თქვენ იხუმრეთ და არ იყო ეს შენიშნა სერიოზულად გაკეთებული, იმიტომ რომ მე ვნახე მასალა, სადაც ჟურნალისტებისგან პასუხიც მიიღეთ თქო. იმედი მაქვს არ მიიღეთ სერიოზულად. ანუ ეს იყო ხუმრობა. ბოდიშის მოხდასაც ხომ არ აპირებთ? თუ ვინმე მიიღო სერიოზულად, იმათ ბოდიშს ხვდი. მადლობა, სალომე ზურაბიშვილი, საპრეზიდენტო კანდიდატი იყო ჩვენი სტუმარი.